ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Solidarობა Rustaviors აქცია ხობში. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ჟურნალისტებს ხვდება. Radio 10-ის საინფორმაციო სამსახური 15 საათზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მეთია შონიავა. Ხობში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და მხარდამჭერებმა ტელეკომპანია Rustaviors მხარდასაჭერი აქცია გამართეს. Აქციის მონაწილეების თქმით, Rustaviors დღევანდელი ხელისუფლების პირობებში განტევების ვაცად იქცა და მას ხალხის თანადგომა სჭირდება. Გულის შეკვეთკივა, რომ Rustaviors არ ექნება ის გადაცემები, რომელიც ხალხს აინტერესებს, ქვეყანა რჩება კრიტიკული ინფორმაციების გარეშე, თქვა აქციის მონაწილე ზოია თევზაძემ. Თბილისის საქალაქო კოლეგიაში ბიზნესმენ ქიბარ ხალვაში სარჩალის განხილვა მიმდინარეობს, სადაც ერთ-ერთი მოპასუხე მხარე ტელეკომპანია Rustaviors-ია. Წუხოლგვიანღამით ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის ორგანიზაციის ოფისი დაარბიეს. შენობას ჩამწვრეული აქვს ფანჯრები, კედლებს წითელი საღებავები შეასხეს. მიმდებარე ტერიტორიაზე პარტიის საწინააღმდეგო წარწერები დატოვეს. Ადგილობრივი ორგანიზაციის წევრების მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ჩანს, თუ როგორ არბევს შენობას რამდენიმე ნიღბიანი პირი. ოპოზიციური პარტია პასუხისგებლობას ადგილობრივ ხელისუფლებას აკისრებს. Ხობში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისი წითლად შეღებეს, ჩამწვრიეს მინები და კედლებზე უცენზურო წარწერები დატოვეს. შეღებელია ასევე საქართველოს სახელმწიფო დროშა, რომელიც შენობის ფასადზე იყო გამოფენილი. რკინის კარაბი იყო და საბედნიეროდ ჩიგნით ვერ შეაღწიეს, თქვა ხობის ორგანიზაციის თავმჯდომარე მამუკა ჭოხონელიძემ. ნაციონალური მოძრაობის ოფისები წითლად რამდენიმე ქალაქში შეღებეს, მათ შორის ზუგდიდში, ფოჩში, რუსთავში, ლანჩხუთში, ოზურგეთში, ბათუმში, გორში. Политикури партиис Картули Оцнава Демократиули Сакартвелос Зугдидис Организация уарყობს ნაციონალური მოძრაობის ბრალდებებს, რომ მათ მოძრაობის ზუგდიდის ოფისი დაარბიეს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ლაშა გოგიას თქმით, მსგავსი დავალება მითითება ქართული ოცნების არცერთ წევს არ ქონია. ამასთან ლაშა გოგიას არ უკვის, რომ ყოფილი მართველი პარტიის მიმართ მოქალაქეების მხრიდან აგრესია არსებობს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფოთის ორგანიზაციის წევრებს ოფისი დღესაც საღებავებით და კვერცხებით მოსრული დახვდათ. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა მომხდარს ვანდალიზმი უწოდეს. Ქუთაისში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისი წუხოლგვიანღამით წითლად შეიღება. ოფისის შესასვლელში უცნობმა პირებმა წარწერები დატოვეს მკვლელები და საქართველოს ამჟამად ადგილზე პოლიცია იმყოფება. Ника Гуарамиас გუშინდელი განცხადება იყო ისეთი განცხადება, რასაც იურისტი არ უნდა აკეთებდეს. ის პროფესიონალი და განათლებული იურისტია, თუ მუქარა იყო დამერწმუნეთ, მე ვიქნები პირველი, ვინც მოითხოვს ამის სამართლიან და ობიექტურ გამოძიებას, თქვა თბილისის საქალაქო სასამართლოში ქიბარ ხალვაში ადვოკატმა პაატა სელიამ. თბილისის საქალაქო სასამართლოში 15 წუთიანი შესვენებაა გამოცხადებული. შეგახსენებთ, რომ თბილისის სამოქალაქო კოლეგიაში ბიზნესმენ ქიბარ ხალვაში სარჩალის განხილვა მიმდინარეობს, სადაც ერთ-ერთი მოპასუხე მხარე ტელეკომპანია Rustaviors-ია. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ამ დროისთვის მედიის წარმომადგენლებს ხვდება. ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტი ავლაბრის რეზიდენციაში მედიის წარმომადგენლებთან კითხვა-პასუხის რეჟიმში აწარმოებს მოლაპარაკებას. შეხვედრაში მონაწილეობენ ჟურნალისტები ინგა გრიგოლია, ეკა მიშოლაძე, ნინო ჯანგირაშვილი. საქართველოს პრეზიდენტი ქვეყანაში სამომავლო მშვიდობის შენარჩუნების მიზნით დღეს კონსულტაციებს გეგმავს ასევე დიპლომატიურ კორპუსთან და არასამთავრობო სექტორთან. საქართველოს პრეზიდენტმა ბოლო დღეებში განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით სპეციალური განცხადებაც გააკეთა. ბოლო დღეებში განვითარებულმა პროცესებმა მოახდინა პოლიტიკური კლიმატის ესკალაცია, შექმნა კონსტიტუციური წესრიგის დარღვევის და სამოქალაქო დაპირისპირების წინაპირობა, თქვა დღეს ბრიფინგზე თავად პრეზიდენტმა. Თბილისში მიმდებარე სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის შენობა წუხოლგვიანღამით წითელი საღებავები დააზიანეს. როგორც საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის განვითარებასა და საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი ამბობს, მათ ნახეს აღნიშნული ფაქტის ამსახველი ვიდეო მასალა, სადაც ჩანს, რომ შენობის დაზიანების პროცესში 4-5 პირი მონაწილეობს. შენობაში ამჟამად იმყოფება პოლიცია.
Владимир Путин ма рейтингис кутхит мориги рекорди мохсан, როგორც BBC იტყობინება, რუსეთის პრეზიდენტის ქმედებებს გამოკითხულთა 90%-მა დაუჭირა მხარი. გამოკითხვა საზოგადოებრივი აზრის შესწავლის რუსულმა ცენტრმა ვციომმა ჩაატარა. კვლევის თანახმად, პუტინის ქმედებებს 10-დან 9 რუსი უჭერს მხარს, რაც პირველ რიგში სირიაში რუსეთის მიერ დაწყებულ სამხედრო ოპერაციას უკავშირდება. Респондента 26% მიიჩნევს, რომ ეს გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. Ბოლო რეკორდი პუტინა მინდანე წლის ივნისში მოხსნა, მაშინ რუსეთის პრეზიდენტის ქმედებებს გამოკითხულთა 99%-მა დაუჭირა მხარი. ვციომმა გამოკითხვა 17-18 ოქტომბერს რუსეთში 130 დასახლებულ პუნქტში ჩაატარა და მასში 1600-მა ინტერვიუერმა მიიღო მონაწილეობა. Ახალი ამბები 15 საათზე რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თია შონიამ გაგაცანით. Дроებით.